საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუწყებით 2716 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 222,017 ლარს და გარდა ამისა ასევე მოდელობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 32,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ამომშავ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩემოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშასე პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 15. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მეორე ბურთი არის 22, 15 და 22. ორი ბურთი უკვე ცნობილია და ვინც ჩვენი ერთული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვი ზამთხვევის შემთხვევაში ხვდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 29. 15, 22 და 29. მეოთხე ბურთის ჯერია. მაშასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე ბურთი არის 5. 15, 22 და 29 და 5. რა იქნება მეხუთე ბურთი? მაშასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 6. 6-იანი დავასრულებთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმოთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 15, შემდეგ 22, 29, 5 და 6. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2716 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 242,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 682-ში, სადაც თამაშდება 730,000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქარეთ, ეწვიოთ ჩვენი საიტს loto.gg, ამდენი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 534-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.